დღევანდელი აუქციონი ტარდება ჩვენი მეგობრის ლევან ჩიხრაძის დასახმარებლად, რომელიც ეხლა იმყოფება სტამბოლის კლინიკაში, მას აქვს ხერხემლის სიმსივნე და გაიარა რთული ოპერაციები. ეს საჭიროება სასწრაფო დასხივება და ამისთვის ვაგროვებთ თანხებს. შემოწირულობა გამოიღეს მხატვრებმა, დაგვეხმარეს ნახატებით. საკმაოდ რთული იყო თავიდან მათი მოპოვება, მაგრამ ძალიან ბევრი მხატვარი დაგვიდგა მხარში და მოგვცეს 150 ნახატზე, 150 ნახატი. და აუქციონი მიდის კარგად, არის ბევრი ადამიანი, ვიმედოვნებთ, რომ შევაგროვებთ საკმარის თანხას და დავეხმარებით ჩვენს მეგობარს. საკმაოდ ბევრი მხატვარი გამოჩნდა, გამოიჩინეს ინიციატივა, რომ ნახეს როგორი შემართებით ვეხმარებით ჩვენს მეგობარს. დიდი სიამოვნებით გვეხმარებიან და გვაჯუქეს ორზე მეტი, სამი ნახატი. ეს არის საქართველოს კავკასიის ეთნოგრაფიული რუკა. This is the 1909 წლის. This is the ethnographic map of Caucasus from 1909. ეს არის შექმნილი ტოპო რუკის ბაზაზე. This is created on the base of a topo. და ამ რუკაზე დატანებულია ისეთი ერები კავკასიაში, რომელიც დღეს აღარც არსებობს ფაქტიურად. 5100 დოლარი, 5200 დოლარი, 5200, 5200, არა, მანამდე იყო ბატონი და იმიტომ 5300, 5200, $5,200. ერთი, One, 5200 დოლარი, $5,200. ორი, Two, 5300 დოლარი, 500, 300, $5,300 one, 5400 დოლარი, ერთი, $5,400 one, 5400 დოლარი, 5,400, $5,500, $5,600, ერთი, one, 5600 $5,600, ორი two, და არა, ეხლა Why do I not have 5,000?